თავისუფალი დემოკრატების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა ირაკლი ჩიქოვანმა დღეს გამართულ ბრიფინგზე ჟურნალისტებს საუბრო საარჩევნო კომისიის ის სია წარუდგინა, რომლის მიხედვითაც პროფესიული წევრები მისი განმარტებით ქართული ოცნების მხრიდან გაცემული ინსტრუქციის საფუძველზე შეარჩიეს. მაჟორიტარობის კანდიდატმა კონკრეტული პიროვნება დაასახელა, ვისმა მხარდაჭერამაც ამ წევრების დამტკიცება განაპირობა. Საოლქო საარჩევნო კომისიის წევრებს, რომელზეც ქართულ ოცნებას ჰქონდა გავლენა, მისცეს ინსტრუქცია, მხარი დაეჭირათ მხოლოდ ისეთი კანდიდატებისათვის საუბნო საარჩევნო კომისიაში, რომელსაც მხარს უჭერდა ქართული ოცნების პარტიული სიის წარდგენილი წევრი, ვინმე გიგა ფარულავა. ეს არის ოქმის დანართი, რომელზეც არის მითითებული ის შედეგები, რომლის მიხედვითაც შერჩეული იქნენ ეს ადამიანები. ყველა თითოეული ადამიანი, რომელიც შეირჩა საუბრო საარჩევნო კომისიაში, არის მხოლოდ ისეთი ადამიანი, ვისაც მხარი დაუჭირა ქართული ოცნების წარმომადგენელმა. სხვა დანარჩენ შემთხვევაში არც ერთი ადამიანი არ არის შერჩეული და დანიშნული. ეს თვალნათლივ მიანიშნებს იმაზე, რომ ქართული ოცნება დღეს იწყებს შექმნას ისეთი გარემო, რომ იქნება მისთვის სახარბიელო, რათა არჩევნების შედეგებზე საუბრო კომისიის შემადგენლობას ჰქონდეს გავლენა. ირაკლი ჩიქოვანის განცხადებით ფლობენ ინფორმაციას იმის შესახებაც, რომ მიმდინარეობს ინტენსიური ინფორმაციის შეგროვება იმ ადამიანებზე, რომლებიც საქართველოში არ იმყოფებიან ან არიან სამხედრო შეიარაღებულ ძალებში ან გასამხედროებულ უწყებებში. ჩიქოვანის ბრალდებებზე სატელევიზიო კომენტარი არ გააკეთა გიგა ფარულავამ, თუმცა ჟურნალისტებთან საუბარში აღნიშნა, რომ ეს ბრალდებები აბსურდულია. თუ მას აქვს სამუშაო ვერსია, თუ ვინ ვის მისცა ხმა, ის ნახავს, რომ აქ 10-12 ხმითაც არის გასული ზოგიერთი. ბუნებრივია დამთხოვა იქნება და რა არის ამაში საგანგაშო და გაუგებარი არ მესმის, აღნიშნა ფარულავამ. მისი თქმით, კომისიაში ისეთი წევრებიც აირჩიეს, რომლისთვისაც მას ხმა არ მიუცია. თავისუფალი დემოკრატების მაჟორიტარობის კანდიდატმა ამ საკითხს ბრიფინგი ორჯერ მიუძღვნა. პარტია მიმართავს არასამთავრობო ორგანიზაციებს, დაინტერესდნენ ამ ფაქტით და მოახდინონ რეაგირება.